აქ და თბილისშიც უნდა ჩამოსული ჩემი ოჯახის წევრებიც მოვიყვანე. ყველა გაოცებული იყო, ფანტასტიკური ადგილია. მე თავად ინტერიერის დიზაინერი ვარ. გაოცებული ვარ თუ რა უზადო გემოვნებითაა მოწყობილი ყველაფერი. თავად ზურა შევარდნაძესაც ეტყობა, რომ ძალიან განსხვავებული ადამიანია, სხვებისგან გამორჩეული. ამ ოთახში ყველაზე უფრო დიდი სიამოვნებით ვზივარ ხოლმე, იმიტომ რომ ბაღის ძირითადი ნაწილი ახედან კარგად ჩანს. მოსულ სტუმრებს დააკვირდები ჩვენს თანამშრომლებსაც. თუ კი ძალია დასაჯდომად, ამაზე უკეთეს დასაჯდომი ადგილი ამ ბაღში არ არსებობს. ჩაის მიირთმევა, აქ სულ არის ბევრი ხილი, აქაურობა, რაღაცა ძალიან პატარა კომფორტული გარემოა, თან დასასვენებლად და თან ახალი ენერგიის მოსაკრებად, რომ ისე მგავარდე და შეუერთდე ჩვენს თანამშრომლებს. თუ მასთან სტუმრად პირველად მოხდებით, შეიძლება ცუდ მოსაუბრედაც ჩაგთოლონ. ძნელია გულდასმით უსმინო, როცა მთელ ყურადღებას ოთახის ინტერიერი იპყრობს. ნივთები გარდენიას განუყოფელი ნაწილია. აქ ინტერიერს ის ნივთები ქმნის სხვები, რომ ატარებენ, რომ აცვიათ ან რომ იყენებენ. ჩამოკონკილ კაბებს, ასლოვან სკივრებსა და ჩემოდნებს თავისი ისტორია აქვს. როგორც თავად ამბობს, უპატიოდ არც ერთი ნივთი არ არის. აქ ყველაფერს თავისი ადგილი აქვს, ადამიანებს, მცენარეებს და ნივთებსაც. სულ მეკითხებიან, რატომ ასე სხვანაირად, რატომ ამდენი, რას ნიშნავს ესა, ამდენი ქოლგა. მე მგონია, რომ ეს რაღაცა კარგ აურას იძლევა და კარგ გარემოს ქმნის, არამარტო იმ ნივთებისთვის, არამედ ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, და ჩემთან მოსული სტუმრებისთვის. ყველა თვითოულ პატარა ნივთს აქვს თავისი ენერგია და ამდენი ენერგიის, ამდენი ადამიანის და ამდენი მცენარის ენერგია ერთად იძლევა ერთ საერთო ემოციას, რაც ასე საინტერესოა ღვთის აქაურობას. მე მგონი ამაშია სწორედ ამ დამოკიდებულებაშია სწორედ ამ ადგილის ფილოსოფია. გარდენიაში ყველაფერი სააშკაროზეა. ბებიების უზარმაზალი პანტალონები, ჯართის მიმღები პუნქტიდან მოყვანილი მანქანა და ისეთი ძვირფასი რელიქვიაც სხვებს, რომ ლამის 9 კლეტულში აქვს ხოლმე გადანახული. ეს პატარა სახლი თითქმის მუზეუმის დოლფასია. გასული საუკუნის ქოლგით, კარადაში ჩაპრესილი, ჭრელი და ძვირფასი ზეწრებით, ძველ ფოტოებზე აღბეჭდილი წინაპრების მრისხანე მზერით. თუმცა ამ ექსპოზიციის მთავარი ექსპონატი მაინც კაბაა, ზურა შევარდნაძის ბებიის ნაქონი. ამ კაბაში მე ბებია არ მახსოვს. ყოველთვის ედო ხოლმე და აი ეს რედიკული კი ეკეთა ყოველთვის და როცა გამოიპრანჭებოდა ხოლმე და სადმე განსაკუთრებულ ადგილას მიდიოდა ხოლმე, სულ ჰქონდა თან და რაღაც პატარა მოგონებად, როგორც ბებიას მოგონება თან წამოვიღე და ჩემთან ახლოს მიკიდია, იმიტომ რომ ბებიას ძალიან კარგად მახსენებს. ერთი ამხანაგი მყავდა, რომელიც მეუბნებოდა, რომ გამოაღე ზურა ეს კარადა, რომ ყველა დარწმუნდეს, რომ შენ ნამდვილად გიჟიხარ და ამას სიამოვნებით ვაკეთებ ხოლმე. აქვეა ძველი თაობის ქალბატონებისთვის სათაყვანებელი ქუთაისის აბრეშუმი. უფრო სწორედ კი მებაღის მასპინძლის დედის ნაქონი, მინიატურული კაბა, რომლის ვიწრო წელი და მხრები დიდ თავსად ეხად იქცა აქ დარჩენის მსურველთათვის. ამ კაბაში ასე ამბობენ და ხუმრობენ და მეც ხუმრობ, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად, რომ ვინც ამ კაბაში ჩაეტევა, ის დაიმსახურებს აქ დარჩენას გარდენიაში და გარდენიას დედოფალი გახდება და აი ნახეთ მოზომებისგან და ბევრი ადამიანის ცდელობა იყო, რომ ჩატეულიყო და ამასობაში შემოეხათ ეს ჩემი ძვირფასი კაბა. ეს ნივთები აქ ნავთლუღის ბაზრის დახლებიდან ხვდება. ძველი ნივთების ხროვაში ყველაზე გამორჩეულს ზურა შევარდნაძე ყოველ შაბათს ეძებს. ტალახში მარგალიტის მაძიებელი ბაზრის კოლორიტად იქცა. გამარჯობათ გოგუებო. როგორ ახარ ჯანა? ხარ ისა. როგორ ახარ? იმის ვაჭრობის ხაისად. რატო არა? მომიტანე. გააგჯართები. ეს დიკაი ისა მაგ. რა? სუნაკარი. მოიტამ ნახოთ. ეგ ლურჯი რა არის? ძველია თუ ახალი? და რა ღირს? ხა, წავიღე. იზო გამარჯობა. აუ. მოვალ. კაი, მითხარი. როგორ ახარ ბალეს? როიჩოდე რა გულო? მე მაგენი ლანაჯად რა თქვა ჩემ
ეს არის საუკეთესო ადგილი იმისთვის, რომ განიტვირთო ადამიანი, რომ ამდენ საინტერესო ადამიანთან კონდეს ურთიერთობა. სადაც არ უნდა წახვიდე მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ასეთი ხალისიანი ხალხი არსად არ არის, როგორც აქ. ასეთ საინტერესო ნივთებს, სადაც რასაც აქ იპოვი, ვერსად ვერ იპოვი. და მე პროცესი უფრო მიყვარს ყიდვის და ამ ადამიანებთან ურთიერთობის, ვიდრე თვითონ ის ნივთები, რომელსაც პოულობ აქა. ჭუჭყიან დახლებზე ნაპოვნი ნივთები გარდენიაში ისეთ ადგილს იკავებს, სხვაგან რომ დადო წარმოუდგენლად რომ მოგეჩვენება. ამ ნივთების გადასაღებად აქ ხშირად ფოტოგრაფები წამოდიან. საინტერესოა ძალიან და ძველებური ნივთები რო არის მომწონს, ყვავილები რო არის ძალიან მომწონს და ფოტოებისთვის საინტერესოა ძალიან. ხშირად ამოვდივართ. არის ერთი მხარე, არის ულამაზესი გარემო არის, ძალიან მშვიდი, მართლაც ამ ქვეყნებში 3-4 გავს. გამოდივარ ოჯახთან ერთად ხშირად, რომ დავტკვეთ ამ სილამაზე. მე ძალიან დიდი სიამოვნებით მოვდივარ აქ და მომყავს ყველა სტუმარი, იმიტომ რომ ბევრმა იცის უკვე ამის შესახებ და ყველა ითხოვს აქ წამოსვლას და ჩემთვისაც უკეთესი დასვენების და სიამოვნების საშუალება არ არსებობს. არაჯოლებრივი გარემოა, ჩვენ ხშირად ამოვდივართ აქ და ამოყვავს საქართველოსი ჩამოსული უცხოელი სტუმრები. ფანტასტიკური ადგილია, თუ დროის შვიდ გარემოში გატარება გინდა. აქ მუშაობა შეიძლება და დასვენება, მცენარეები, მზე და ძველებური ინტერიერები. ეს ყველაფერი მთლიანობაში ჯადოსნურ გარემოს ქმნის. გარდენიას ისტორია მუჭაში ჩატეული ნამცეცებისგან იწყება. ასე იქცა გარდენია მითებისა და ლეგენდების ბაღად, ან არაფრისგან ყველაფერი. და მაინც, მათ ვინც ჯერ კიდევ არ იციან, უნდა იცოდნენ, რომ იქ სადაც მიწა ნოყიერია, ჰაერი კი უჩვეულოდ სუფთა, არის ბაღი გარდენია. ბაღი ათასნაირი ყვავილით, პატარა სახლებით, მდიდარი სათბურებით, ჭრელი საჩითილეებით და ორანჟერეებით, ხილის გროვებით, ფუტკრების, ჩიტების, ძველი ნივთებით სავსე ბაღი.